Потом из навигации сасцало университетში საერთაშორისო ტრანსპორტის ფედერაციის წარმომადგენლები იმყოფებიან ჰუმანიტარული პასუხების საზღვაო მეკობრეობას. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში მათ ქართულ კოლეგებს სემინარი ჩაუტარეს. საზღვაო სააგენტოების საზღვაო სასწავლებლების ხელმძღვანელობასა და სტუდენტებს მათ სალექციო კურსის ფარგლებში ისაკითხები გააცნეს, თუ როგორ უნდა მოიქცენ მეკობრეების მიერ გემის დაკავების შემთხვევაში. როგორც ფედერაციის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, ასე დროს უმთავრესია სიმშვიდის შენარჩუნება, შეძლების დაგვარად კონტაქტზე გამოსვლა. მათივე თქმით, მნიშვნელოვანია მეზღვაურთა ოჯახების დამშვიდების პოლიტიკის გატარებაც. ჩვენ სასწავლებელში ანრიში იქ არის მოწვეული პედაგოგები და თვით სტუდენტებიც. სასწავლო მოახსენეთ რა ამ შემთხვევებში როგორ უნდა მოიქცეთ თვითონ მეზღვაურმა და საერთოდ აღნიშნეთ რა მიმართულებით უნდა იყოს მომზადებული ჩვენი მომავალი მეზღვაურები, რომ არ იყვნენ დაბნეული ამ შიშის გრძნობას რო არ ქონდა.